რონდაბით პირდაპირ ეთერში და წულუკიანის კულტურულ პოლიტიკაზე ვლაპარაკობთ და პოლიტიკის შედეგებზე. ხო, სანამ პოლიტიკურ კონტექსტს გადავიდოდეთ, ლევან, მინდა გითხოთ, აი რეალურად კონკრეტულად აი რა შეიძლება, როგორ შეიძლება შეფერხდეს ეს ლიტერატურული პროცესი და რა გავლენა შეიძლება მოახდინოს აი ამ კონფლიქტმა, რომელიც ახლა წარმოიშვა, ნატაშა. იცი რა არის, მე ვფიქრობ მაინც რომ წერლები ყველაზე ნაკლებად არიან დამოკიდებული აი ამ სამთავრობო კონიუნქტურაზე და ფულზეც, სახელმწიფო ფულზე, იმიტომ რომ კიდევ კარგი რომ გვაქვს ძალიან კარგი საგამომცემლო სექტორი, რომელიც ვითარდება არაჩვეულებრივად, ეს არის დამოუკიდებელი სექტორი და ამიტომ რა თქმა უნდა წერლის და გამომცემლის დუეტი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, თქვათ, განსხვავებით კინო ინდუსტრიისგან, თეატრისგან, მუზეუმებისგან, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, სადაც მნიშვნელოვანია სახელმწიფო დაფინანსება. თუმცა ეს არის ჩვეულებრივ სიტუაციაში. თუმცა ფრანკფურტის წიგნის მაგალითად, მაგრამ ამას ყველაფერს, როდესაც ზურგს უმაგრებს სახელმწიფო ინსტიტუცია ან სხვადასხვა ორგანიზაციები, ისეთი როგორიც თუნდაც იყო მწერალთა სახლი ან როგორიც იყო წიგნის ეროვნული ეროვნული ცენტრი, რომელიც გაუგებარი მიზეზით დახურეს თავის დროზე. აი ესეთ შემთხვევაში ის ყველაფერაზე ძილაპარაკა ნატომ, რომ ჩვენ ნამდვილად გვაქვს უფლება და ადგილი გვაქვს, რომ ვიყოთ კულტურული, აი ევროპული კულტურული ცენტრის ერთის მისი თანამეგობრობის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. აი ასეც აი ამას უკვე ვცდებით, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ძალიან ძნელია უკვე თარგმნა, ხო, სუბსიდირების გარეშე და დახმარების გარეშე ძალიან ძნელია ბაზრობებზე მონაწილეობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია გამომცემლებისთვის, იმიტომ რომ იქ საავტორო უფლება, ფესტივალები, წერალფერეს, ხო, ანუ ეს ყველაფერი არის არაჩვეულებრივი საშუალება იმისთვის, რომ აი ამ ყველაფერს ხელი შეეწყოს და დასანანია ის, რომ როდესაც უკვე არსებობს ესეთი აწყობილი ამბავი, რომელსაც აქვს ძალიან კარგი საერთაშორისო რეპუტაცია, უამრავი საერთაშორისო პროექტები, ადგილობრივად დობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, წერლების, გამომცემლების და თარგმნელების, რატომ უნდა მოგინდეს, რომ მხოლოდ იმიტომ, რომ პოლიტიკური ნიშნით შენ იქ ყავდეს, შენთვის მისაღები ხალხი, აი ამის გამო არიო, დარიო და აი ეს ამხელა, მაგრამ იმიტომ, რომ რეალურად თავარი ის არის ჩემი აზრით, რომ შედეგზე ეს ყველაფერი არ არის ორიენტირებული. თავარი არის, რომ აქ იყოს მათთვის ლოიალური, უპირობოდ ლოიალური ხალხი. და თორემ სხვა შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ, რომ ქეთი დუმბაძეს აბსოლუტურად ისეთი კარგი ის განწყობა შეიძლება და ის კონდეს ზრახვები მწერალთა სახლის მიმართ, მაგრამ როდესაც ეს ადამიანი არის ფაქტიურად მძევალი, აი ამ სიტუაციის გამორიცხულია, რომ ეს კეთდებოდეს, რაღაცა კეთდებოდეს იქ დამოუკიდებლად და თავისუფლად. და ეს გვანახა რამდენიმე დღის წინ წერალთა სახლის გვერდზე გაჩენილმა განცხადებამ. მე არ მეგონა, რომ ეს მალე მოხდებოდა, ამის ილუსტრაცია. 12 წლის განმავლობაში პირველად მოხდა ის, რომ დაიკეტა მაგალითად კომენტირების ველი ფუნქცია წერალთა სახლის გვერდზე და ეს უკვე ძალიან ისეთია, სიმპტომატურია. ამიტომ აი თუ აქედან არ გამოვალთ, რაც არ უნდა კარგი განზრახვა ქონდეს ადამიანს, ძალიან რთულია რაღაც გაკეთებინა. ხელოვნებაში თავი არის იყო დამოუკიდებელი და თავისუფალი. სხვა მხრივ ვერაფერ ღირებულს ფიქრობ, რომ ვერ შეგ. რა კონკრეტული პრობლემები კი ლაპარაკეთ, მაგრამ აი მაინც პროცესი რამდენად შეფერხდება და რამდენად გიმნეული იქნება ეს? იცით რა, მე ეს აი ნატა მახსენა ეს Facebook-ის ესა პოსტი, ხო, აი თქვენც ახსენეთ და მანდ იყო გამოცხადებული პრემია მუზა. და ძალიან სიმპტომატური იყო ჩემთვის, რომ ესეთი ხაზგასმით ეწერა, რომ ორჯერ გაიზარდა საპრემიო ფონდი.
ვერ ვუსაყვედურებთ ალბათ იმ ადამიანებს, რომლებიც იქ თქვა შეიტანენ თავიანთ ნაწარმოებებს, ხო? იმიტომ რომ ნუ რაღაცა მოსაზრებები აქვთ ალბათ, მათ შორის შეიძლება მატერიალურიც და მაგრამ აი მაშინვე გაჩდება აი გაყოფა გაჩდება. ხო, იმიტომ რომ აი ორჯერ მეტია, ხო, იქ რაღაცა იქ ნაკლები აქვს. აი ეს არის ტიპიური აი ესეთი, როგორ გითხრათ, ხა ეს კი აშკარად ჩანს, ხო, ეს დივიდე ტემპერა. Ну да, сасацило мართლა რომაელების დროიდან მოყოლებულს იგივე საკეთებ და იგივე ჩანს ძალიან კარგად, მაგრამ ну აი მაინც ვიღაცები ალბათ წავლენ ამაზე, ხო, და ну რას იზამე ხა შენ თქვა, აი თქვა 100 კაცი ბოიკოტშია, კიდე არის 200 ალბათ, რომელიც იტყვის რომ არა, ну რა მე რა ვქნათ ახლა და ეს წარმოშობს ამ იმას და ეს აფერხებს აი კიდევ ამბობ რა ეს ყველაფერი აფერხებს ხო რაღაცა ნამდვილად კი თორე პრინციპში ახლა ნატამაც თქვა რომ კიდე კაი მადლობა ღმერთს რომ არსებობს ეს პრინციპში ეს სექტორი კერძო სექტორია ეს გამომცემლობების სექტორი კი არის დამოკიდებული თქვათ იქ სახელმწიფოების გამოცემა სახელმწიფოზე რა საკურელი იქ სწორი სახელმწიფო პოლიტიკა პრინციპში თითქმის არასოდეს არ გატარებულა საგამომცემლო სექტორის მიმართ, ხო? აი პრობლემებია ბიბლიოთეკებში მაგალითად, ხო? არასოდეს არ არის თქვა ცეთ შესყიდვა ბიბლიოთეკებში. პრობლემები არის გამომცემლო საგამომცემლო სექტორში, როგორ არ არის. მაგრამ მაინც კერძო სექტორია და მაინც შედარებით ნაკლებად არის დამოკიდებული და მაგრამ აი სულ მცდელობა არის რომ გაჩდეს ეს რაღაცა კონფლიქტის კერები. ისე გარე დავგვებლის თვალით. ძებრ თუ ვილაპარაკებოდი. მე მგონია რომ გარდა ამისა რაც თქვენ ჩამოთვალეთ და რომელიც აშკარად ძალიან დიდი სიმართლეა, ნამდვილად გარდა ამისა კიდევ არსებობს სადაც კონკრეტული ასპექტები რომლებიც ჩვენ საზოგადოებრივ ცხოვრებას უკავშირდება, ხო, ან წერლობა იქნება თუ ხელოვნება ის ერთგვარი აღმწერია იმისა რაც ხდება, ხო, ან სხვადასხვანაირად აღწერს რაღაცებს, გვაწოდებს რაღაცების მორალური შეფასებებისკენ გვიბიძგებს, რაღაცებს გვახედრებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, ანუ რაზე არის აქ ლაპარაკი, ხო? ანუ არსებობს ამგვარი ილუზია, როგორც ჩანს ჩვენი ხელისუფლების მხრიდან, რომ შესაძლებელია, რომ თუ ჩვენ რაღაც გარკვეულ ლიტერატურ პროცესებს თან ძალიან რთულია რომ ლიტერატურული პროცესები გააკონტროლო, იმიტომ რომ კი ვახსენეთ რაღაც ლიტერატურული პრემიები, მაგრამ როგორც გვახსოვს ისტორიიდან ყველაზე დიდი მე-20 საუკუნის ყველაზე დიდი მწერლები ძალიან შორს დარჩნენ ლიტერატურული პრემიებისგან, ხო? ესეც არის. და ლიტერატურა შეუძლია დამოუკიდებლად არსებობა. Ну, ეს ილუზია, რომელიც მას გონია, ну, кино ძალიან ძალიან რთული ამბავია, ნამდვილად გეთახმები. მაგრამ ისევ დაუბრუნდები ამას. ანუ რა არის? არსებობს შიში, მათ გონიათ რომ მოდი ახლა ჩვენ თქვათ რაღაცა იყო 2000 თუ არ ვიცი რამდენი იყო უკაცრავად თუ დავაკელი ან მომუმატე. და მოდი ახლა ეს გავაორმაგოთ და იმიტომ რომ ეს არის ხალხი რომელიც აბსოლუტურად სხვა სამყაროდანაა. მე მათ გონიათ რომ ლიტერატურა ეს არის რაღაცა ერთგვარი კაზინო, ხო, რომ აი მე ავიღებ და დავდებ ამდენს და მე იქ ვიღაცა მოვა და გააორმაგებს და ვინც გააორმაგ და ასე შემდეგ და ესეთი რაღაცა შეჯიბრი იქნება და მე ეს ლიტერატურული პროცესი ჩემ ხელში ჩავარდება. რაც შეუძლებელია, თემი არის, ხო, ნუ შეიძლება იყოს პროცესი გააკონტროლო, როცა ამის ამბიცია გეწყება უკვე და აზრი მოგდის ასეთი თუ უკვე და ასე როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ კულტურაზე. კულტურული ადამიანის ცნება ეს არ არის ხოლმე ის ადამიანი, რომელიც უბრალოდ კულტურაში ცხოვრობს, ხო? ანუ კულტურა როგორც გამოიმარტება თავისი არსით არის ყველაფერი რაც ადამიანის ხელიდან გამოდის, მაგრამ როდესაც ჩვენ კულტურის პოლიტიკაზე ვსაუბრობ, ცოტა უფრო მაღალ მატერიებზე ავდივართ, ხო? ანუ როგორც ხელოვნება და ასე შემდეგ. ხო, ანუ რა ძალიან რთულია, რა ეს ყველაფერი გავაკონტროლოთ. მათ აქვს ესეთი რაღაცა. თუ არა ტოტალიტარო, ანუ თუ არ ცხოვრობთ ტოტალიტარიზმში, ტოტალიტარო სახელმწიფოში კი ვერ კონტროლდებოდა საფრთხეს. და ბოლომდე რა საკურველია, ხო? საფრთხეს ხარო რატო?
მერე ტოტალი და იყავი სამწუხაროდ ესე ვიტყოდი. მაგრამ ბოდიში ამისათვის მაგრამ რისი თქმა მინდა რომ როდესაც ამაზე არის საუბარი ხომ ანუ მაგალითად ეხა ცოტა ხნის წინ ვიხილეთ რაღაცა თქვათ შეკრება ხო არსებობს რა თქვათ რაღაც ჩვენი ელიტა ხომ ამ ელიტას უნდა რომ ეს ელიტა იყოს კულტურულად თად წარმოადგინოს თავისთავად დახვდნენ იქ რაღაცა მანქანის კარი გაუღონ მუსიკა დაახვედრონ და ეს გონიათ ხელოვნება რეალურად გონიათ რომ ეს არის დიდი გართობა ხომ რომ ეს არ არის არა ის რომლის საშუალებითაც ადამიანები და ერები თავის თავს გაიაზრებენ არამედ ეს არის დიდი გართობა და მოდი ეს გართობა ვაკონტროლოთ ეს აქ ჩაფიქრებული მათ და ნუ გონიათ რომ ამას თუ გააკეთებენ მაშინ გართობა ჩვენ ხელში იქნება და როგორც გვინდა ისე გავართობთ ხო ან რეალურად ხო პოლიტიკი ჩვენი პოლიტიკოსების მიზანი ამაში მდგომარეობს ხო ისეთ რა არის აი 34000 გადავიხადა გადაიხადა ამა თუ იმ თქვა რაღა ამა თუ იმ რა ქვია თვითფრინავში კონკრეტულ მინისტრმა ევრო პრემიერმა ხო პრემიერმა და მოდით ეხლა ეს გავაკონტროლოთ ყველანაირად რომ არ არსებობდეს თქვა არც ერთი სფერო საიდანაც შესაძლებელია რომ თქვა იქ გაგვაშარჟონ სადღაც ვიღაცამ დადგას სპექტაკლი ვიღაცამ უტოპიური მისია და აზრია ეს არის ან მე იმას ვამბობ რომ ვინც ასე თუ ისე ერკვევა ხელოვნებაში ვინც ასე თუ ეს ერკვევა კულტურაში ის ხვდება რომ ეს ისეთი რაღაცაა რომელსაც უბრალოდ ხელში ვერ მოიხელთებ ეს ისეთი ვერ რაღაც ხო ნუ ვინც ამაში ერკვევა ის ისტორიას ასე თუ ისე უნდა ერკვეოდეს ხო და საბოლოო ჯამში მეღო მტრულად და რაღაცა მტრული და განწყობილი ადამიანები გავლენიანი ადამიანები თავის სფეროში იქნება ეს მუზეუმის თანამშრომლები იქნება ეს კინოცენტრის წარმომადგენლები მსახიობები პროდიუსერები რეჟისორები და ასე შემდეგ და ასე წერლები ხო გავლენიანი ხალხი რომელიც ქნიან აზრს საზოგადოებრივ აზრს ხო აი და რა შედეგი მიიღეს ამის შედეგი არის ის რომ არანაირი შედეგიც არ დადგა რა პირიქით ახ არსებობს ზღვა მასალა იმისათვის რომ ადამიანები დაფიქრნენ გაიაზრონ ეს ყველაფერი და არ ვიცი ეს ან გააშარჟონ ან რა ვიცი ტრაგიკულად წარმოადგინონ ეს ყველაფერი და ასე შემდეგ თუმცა შედეგი შეიძლება იყოს კონკრეტულ ადამიანებზე ხო ანუ შეიძლება გარდა ამისა არის ის რომ თქვა ნუ ვიღაცას ძალიან წაადგება ხო ინსტიტუციური მონაწილეობა როგორც ასეთი მე პირადად თქვა როგორც თქვა ჩემ ფილოსოფიური გამოცდილებიდან რომ ამბობ ნუ სულ ამბობ რომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა როდესაც აღარ არსებობს ან არ არსებობს საერთოდ ისეთი თქვა მძლავრი ფილოსოფიური თქვა რაღაცა თქვა გაერთიანებები სადაც შეიძლება რომ ადამიანებმა შეადარონ თარგმანები ერთად იმუშაონ და ასე შემდეგ ანუ თვითონ ეს სიკეთე რომელიც არსებობს წერლებისთვის ეს მოისპო ისინი აუცილებლად იპოვიან სადღაც რომელიმე პარკში ბარში თუ არ ვიცი რომელიღაც ბინაში ერთმანეთს აუცილებლად იპოვიან და ილაპარაკებენ და კიდე უფრო გაბრაზდებიან ამასთან დაკავშირებით და ეს ესე არ დამთავრდება რა თქმა უნდა მაგრამ თუ მათ უნდათ მშვიდობა ესე რომ თქვა ხომ ვინც ამას აკეთებდა სამწუხაროდ მათ დიდი შეცდომა დაუშვეს. მე ესე ვფიქრობ. ხო, იმიტომ რომ ნუ მათ ეგონათ რომ შვიდობა ეს არის კონტროლი. და ფილოსოფიას თავი დავანებოთ და ამ შემთხვევაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხელოვნებაში კონტროლი არაა, პირიქით, შვიდობა არის თავისუფლება. ძალიან დიდი მადლობა ნატალო მაურელიამაშად პერაშვილი და ნატო ალხაზიშვილი იყო ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო საუბრისთვის. ნახოთ როგორ გაგრძელდება ეს პროცესები. ასევე მშვიდობები ჩემს მაყურებელს, კარგად ბრძანდებოდეთ და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შაბათს მთავარ მსოფლიოში.